ჩემო ძვირფასო და დაუმარცხებელო მეგობრებო, დღეს აი ამ წუთში აქ გამოვიდა გმირი ვაჟკაცის დედა. აი ასეთი დედები ზრდიდნენ იმ გმირებს, რომლებიც მეწერდნენ საქართველოს ისტორიას და დღეს თვითონი თქვენდანი აი ეს საქართველოს მწკინვალე ისტორიას წერ. ეხლა ჩვენ შეიძლება მრავალნაირად ვუწოდოთ ამ მთელ პროცესებს სახელი, პროპორციულის გერმანული ვარიანტი, ფრანგული და სხვა და სხვა, მაგრამ არსი ამით არ იცვლება. ივანიშვილი თავისი ხროვით უნდა წავიდეს პოლიტიკურ მოსავლეში. და ჩვენ შემო სამაყო და მთელი მსოფლიოსათვის გულის გასახარებელო თვისტომნო, მთელი მსოფლიო გვიყურებს დღეს, რას გავაკეთებდა ჩვენ მთელ მსოფლიოს ოუბნებით აქედან, არ წავალ სახში სამ აკავიმარჯო. როგორც მოგესწრებათ უცხოეთში ვიზიტით გახდი და დილას დავბრუნდი 5 საათზე, ჩემი გული აქ იყო, თქვენთან იყო, მაგრამ აუცილებელი იყო იქ წასვლა და ყველა მეკითხებოდა, ხო არ აპირებთ მიტინგების და მშვიდობიანი აქციების შეწყვეტას? მეუბნებოდი არა, როცა გავაგზავნებ მთელი მსოფლიო ჩვენთან იქნება, მეგობრებო, თავი არ დავიღალოთ. ეხლა მე მინდა მიუმართო აი იმ მატყუარა კაცს, რომელმაც ოცნების ცნება შეურაცხო, რომელიც ოცნების დამამსხვრეველია და რომელმაც თავისი ოჯახის ოცნება აისრულა საქართველო საბანკო ანგარიშად გაეფორმებინა. ივანიშვილო, ჯერ ერთი აქ ღირსეული მამონიშვილები ათასობით მოდიან უკვე რამდენი თვია და რამდენი გმირი დაიბადა აი აქ მარტო ბოლო თვეებში რუსთაველზე, მაგრამ ხალხის თურას დაანებე თავი, რომ აი ახლა 10000 იყო მეტი არა, 20000 იყო მეტი არა, შენ ჩათვალე, რომ მთელი საქართველო აგდგას და მთელ საქართველოს ზულხარ. და ეს ამაღლებული და გმირი ხალხი თქვენი სახით აი იმ დიდი საქართველოს დელეგატები არიან აქ მოსული იმისათვის, რომ გითხან, წაეთრიე, წადი, გაგვეყარე. ეხლა 2003 წელს აი აქ სადაც ჩვენ დგავართ, აი ცნობილი რევოლუციის პროცესში აქ ბევრი ხალხი იყო შეკრული იქითი მხრიდან, აქეთი მხრიდან, ექს პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძეს, რომელიც გარბოდა აქედან, ფეხსაცმელი დარჩა აი აქ, შეიძლება ბევრმა არ იცით, გავარდა ფეხსაცმელი და ამას შეიძლება თავიდან შეთანხმებულ დროზე. რომლებიც სამწუხაროდ არა აქვს, მაგრამ რაღაცა აქვს ზევიდან ფორმალურად არ დგას. მე მინდა მივმართო აქედან ეგრეთ წოდებულ მაჟორიტარ, არ მინდა ვიხმარო სიტყვა მაჟორიტარი, იმიტომ რომ ჯოს არაფერი დაუშავებია საქართველოსთვის, იმედის მეტი მუშაობს მაჟორიტარ დეპუტატებს, სადაპირებ წასვლას, სადაპირებ ოქრიაშვილო წასვლას. ერთ რაიან წამას 30 ლარად როყიდი და სიცოცხლით ვაჭრობ, შენ გონია ვინი აგირჩევს მაჟორიტარად? ამას არ დაუშვებს თენი პოლიტიკური სპექტრი, შენი საქმე დამთავრებულია, შენ პასუხს აგებ იმ ცოდვაზე, რაც დაატრიალე იმ შენი აფთიაქებით. მე მინდა აი ეს დეპუტატი როა კიდევ მაჟორიტარია თუ რა ქვია ის შიოლაშვილი, 400 ჰექტარი მიწა დაითმია კახეთში მან და მისმა ოჯახმა, მთლიანად ჩამოგერთმევა აი ეს ხალხის სოდვით მოპოვებული სიმდიდრე, არგიშველის ეს მანდატი გაგდის ვადა არგიშველის. მე მინდა
გორის მაჟორიტარს მიმართო მაკრახიძეს 200 მილიონი რომ მოიგო გორის სტანდარტებში და იქ ხალხი შიმშილით ხდება და საოკუპაციო ხაზზე უპატრონო გარვარი გამეფებული ერთხელ ჩასულა მაგორას მილიონს უკან დააბრუნებ არ გიშველის ეს მანიპულაცია არ გიშველის მეგობრებო როდესაც ამობენ ვინ დაგუპა ვინ გაძარცვა ვინ დაწოვა მშიერი უიმედო უმუშევარი უპენსიო არავითარი გამოძიება საჭირო არ არის აგერ შედი და მაჟორიტარი დეპუტატების შეიძლება მარტო არ შედა მთავარი ბანდიტები და ამ ბანდიტებს გავრეკავთ ჩვენ პოლიტიკიდან აუცილებლად გავრეკავთ ხალხის ნებას წინ ვერ დაუდგა ვერც ერთი იმპერატორი ვერც ერთი მეფე ვერც ერთი დიქტატორი ვერც ერთი მთავარსარდალი და მით უმეტეს ხალხის ნებას წინ ვერ დაუდგება გაკოტრებული მაწყუარა გადამგდები ბიძინა ივანიშვილი ამიტომ ერთი გემრიელი გამოთქმა აქვს ქართველ ხალხს სანამ ლამაზი ხარ გაასწარიო გაასწარით და ეს რაოდენობა გაასმაგდება და წაინეკებით, მთლიანად წაინეკებით. შემო ძვირფასებო, მე მიმართავ სრულიად საქართველოს. ძალიან გთხოვთ, უმორჩილესად გთხოვთ, შემოგუერთით, სახლებში არ შევიდეთ, მაგრამ სანამ არ დაამთავრებთ კრიმინალიტეტს ხელისუფლებაში სალამად დაუბრუნებ საქართველოს სალამად გაუხსნით ჩვენ შვილებს დიდი მომავლის გზას რომელიც ჩახერგილი აქვს ეს აუცილებლად იქნება გახსნილი მე მინდა განსაკუთრებით მივესალმო ახალგაზრდობას ჩვენსაც რომელმაც აჩვენეს საოცარი თავგანწირვის მაგალითი ეს დღეები მე მინდა აი გაბედე შეცვალე ჩემო ძვირფასო მეგობრებო მე მოუწოდებ ხელისუფლებას გაიგოს ელემენტარული ჭეშმარიტება არის დრო მოსვლის არის დრო წასვლის არის დრო ქვების შეგროვების, არის დრო ქვების როლის, ეხლა ქვების როლის დრო დაუდგეთ მაგათ ხალხისგან. და არის დრო გაყრის. საქართველო უნდა გაეყაროს ივანიშვილის რეჟიმს და ჩვენ მას აუცილებლად გავეყრებით და მოიცილებ, გაუმარჯოს და მოუკიდებელ, გამარჯვებულ, თავისუფლების გზაზე გასულ დიდ საქართველოს. ჩვენ გადიმარჯოთ. გენაცვალეთ, გაიხარეთ.